ჩვენს პლანეტაზე უამრავი შთამბეჭდავი ცხოველი ბინადრობს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბუნება წარმოუდგენლად ლამაზია, ის შესაძლოა საშიშიც კი იყოს. დათვთან შეხვედრით დაწყებული, ხარის თავდასხმით დამთავრებული, ამ ეპიზოდში გაჩვენებთ თუ რამდენად სახიფათო შეიძლება იყოს ბუნება. ალბათ ოკეანეში სურვისას დიდი თეთრი ზვიგენის დანახვა არავის გაუხარდება, რადგანაც ისინი ადამიანებს თავს ხშირად ესხმიან. 2015 წლის ერთ დღეს იოჰან პოდგიტერმა მეგობრებთან ერთად სამხრეთ აფრიკის სანაპიროსთან ახლოს ჩაყვინთვა გადაწყვიტა, მაგრამ ერთმა შემთხვევამ ის საკმაოდ შეაშინა. როგორც ჩანს, ზვიგენებს არ მოსწონთ, როდესაც მათ ჰარპუნით ემუქრებიან, მაგრამ ზვიგენი ამას არ შეუშინებია და ის იოჰანს ზედაპირზეც მიახვა. საბედნიეროდ ბიჭი მეგობრებმა გადაარჩინეს, მაგრამ იოჰანი ერთადერთი ადამიანი არ ყოფილა, ვინც სამხრეთ აფრიკის სანაპიროს სიახლოვეს თეთრ ზვიგენთან ზედმეტად ახლოს აღმოჩნდა. ის თუ როგორ ჩნდება, ზვიგენი მუქი წყლიდან ნამდვილად შემაშინებელია. იმ შემთხვევაში, თუ ზვიგენი მამაკაცს თავს დაესხმეოდა, ჩვენ ამ შთამბეჭდავ კადრებს ვერ ვნახავდით. თუ თქვენ სეზონში დიდი ზომის დაცვს და მის ბელებს დაინახავდით, როგორ მოიქცეოდით? ალბათ ამ კითხვაზე ყველაზე წარმოუდგენელი პასუხი კალიფორნიაში მცხოვრებ სიდლალის ექნებოდა. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ კალიფორნიაში 30-დან 40,000-მდე შავი და ყავისფერი ბარიბალი ბინადრობს, ამ შტატში მათთან შეხვედრის ალბათობა საკმაოდ მაღალია, მაგრამ დათვისკენ გაქცევა და მისი ღობიდან გადაგდება ალბათ მხოლოდ რემბოს შვილს შეუძლია. კანოეთი ცურვა ერთი შეხედვით სუფთა ჰაერზე მშვიდი დასვენების საშუალებას გვაძლევს. ასე ფიქრობდა პიტ ჯონსიც, მაგრამ ის ძალიან ცდებოდა. სამხრეთ კაროლინაში მდებარე მდინარე ვაკამაში კანოეთი ცურვის დროს მისი სიმშვიდე მოულოდნელად დაირღვა. ალიგატორი ნავს შეეჯახა, რის შედეგადაც პიტი წყალში ჩავარდა. თითქოს სახიფათო რეპტილიასთან შეხვედრა საკმარისი არ ყოფილიყოს, ყველაფერთან ერთად ის ცივ და ჭაობიან წყალში აღმოჩნდა, სადაც მას შესაძლოა თავს ალიგატორი დასხმოდა. საბედნიეროდ პიტმა კანოეს გასწორება შეძლო და ცურვა განაგრძო. მიუხედავად იმისა, რომ კენგურუები ავსტრალიის უწყინარ ჩანთოსან ცხოველებად ითვლებიან, ისინი შესაძლოა სახიფათონიც კი იყვნენ. მათი დარტყმის სიძლიერე 344 კილოგრამს შეადგენს. გარდა ამისა, მათ დიდი ბრჭყალებიც აქვთ, რომელთა სიგრძეც ადამიანის თითების ტოლია. ამიტომაც ასეთ სიტუაციაში ალბათ ბევრ ადამიანს შეეშინდებოდა. Don't you scratch my window. Oi! შესაძლოა ამ კენგურუს საკუთარი ანარეკლი შეეშინდა, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ის შუშას ჩაამტვრევდა, ყველაფერი შესაძლოა ცუდად დასრულებულიყო, რადგანაც ხანდახან კენგურუები ადამიანებს თავს ესხმიან და მათ დიდ ზიანს აყენებენ. ადრე ვფიქრობდი, რომ ზოოპარკში მუშაობა საკმაოდ საინტერესოა, მაგრამ ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ დარწმუნებული აღარ ვარ. ზოგიერთი ფიქრობს, რომ ემუ მსოფლიოში ყველაზე საშიში ფრინველია. მათ ძლიერი ფეხები და დიდი ბრჭყალები აქვთ, რომელთა სიგრძეც რამდენიმე სანტიმეტრს აღწევს. ასეთი ხმის მოსმენა ალბათ მხოლოდ ღამის კოშმარებშია შესაძლებელი. ამ ხმის დახმარებით მამრები შეჯვარების პერიოდში კონკურენტებს აშინებენ. ხანდახან ხმა იმდენად ძლიერია, რომ ის 2 კილომეტრის მოშორებითაც კი ისმის. ლაშქრობაში წასვლა განპირთვის იდეალური საშუალებაა, მაგრამ თქვენ იქ შესაძლოა საშიშ ცხოველებს შეხვდეთ. სწორედ მსგავს სიტუაციაში აღმოჩნდა 12 წლის ალესანდრო ბრედლი და მისი ოჯახი 2020 წელს. Vieni Ale. Ehi, vai. Sì, la sto facendo, vieni. Non dargli la schiena. Non dargli la schiena, lui fa i cavoli suoi.
კარგია, რომ ალესანდროს ცოტა ხნით ადრე ვიდეო ჰქონდა ნანახი, რომელშიც ახსნილი იყო, რომ დათვთან შეხვედრის დროს სიმშვიდის შენარჩუნება უმნიშვნელოვანესია. იმ შემთხვევაში თუ ის დაიყვირებდა ან გაიქცეოდა, დათვის შესაძლოა ბევრად აგრესიულად მოქცეულიყო. Geniale, vieni. Mamma. Guarda che il vento, stai calmo. საბედნიეროდ ალესანდრომ სიმშვიდე შეინარჩუნა. დათვი კი ადამიანებზე თავდასხმის ხასიათზე არ აღმოჩნდა. უკანათათებზე დადგომისას მან არა აგრესია, არამედ ცნობის მოყარეობა გამოხატა. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ეს სიტუაცია ნამდვილად დაძაბული იყო. 2021 წლის მაისში ბრაზილიელი იუთუბერი პედრო დუარასიო ჯუნგლებში ახალ ვიდეოს იღებდა, მაგრამ მალევე მოულოდნელი გამოხდა. Bom dia, galera. მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ. Bom dia, galera. მიუხედავად იმისა, რომ ეს შემთხვევა სახიფათო ჩანს, გველი ბიჭზე თავდასხმას საერთოდ არ ცდილობდა. საქმე იმაშია, რომ გველებს ხეებზე ასვლა თავისუფლად შეუძლიათ, მაგრამ ხანდახან ხეზე ასვლისას ისინი ცურდებიან და მიწაზე ეცემიან. როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში გველი ბევრად უსაფრთხოდ დაეცა. 2007 წელს სამხრეთ აფრიკის ნაკრძალში ყოფნის დროს ცხოველთა მოყვარულებმა იმაზე მეტი მიიღეს, ვიდრე ისინი ელოდნენ, რადგანაც მათ მიმართ ინტერესი დიდი ზომის კამეჩმა გამოხატა. No. 26. No. Okay. მიუხედავად იმისა, რომ ცხოველი საკმაოდ მშვიდი იყო, ადამიანების შიში სავსებით გასაგებია, რადგანაც აფრიკული კამეჩი ძლიერი ცხოველია. მათი წონა 900 კილოგრამს აღემატება. არ უნდა დაგვაუწყდეს მათი რქებიც. ამიტომ გასაკვირია რა, რომ ადამიანებმა ეს ადგილი სასწრაფოდ დატოვეს. როგორ ფიქრობთ, ლომისა და კამეჩის ორთაბრძოლაში რომელი გაიმარჯვებს? ერთ დღეს ლომების პრაიდი ზამბიაში მდებარე სამხრეთ ლუანგვას ნაციონალურ პარკში 500 კამეჩისგან შემდგარ ჯოგს თავს დაესხა. ეს თავდასხმა შთამბეჭდავ სანახაობად გადაიქცა. გამომდინარე იქიდან, რომ ლომები კამეჩებზე ნაკლებს იწონიან, ისინი უფრო სწრაფები და მოხერხებულნი არიან. არ უნდა დაგვაუწყდეს მათი კბილები და ბასრი ბჭყალებიც, მაგრამ ხარებმა ეს ყველაფერი კარგად იციან. ამიტომაც ყველაზე ძლიერი ხარები ლომებს საკუთარ ძალას უჩვენებენ. ისინი ლომებს ერთად უტევენ და შემდეგ უსაფრთხო ზონაში ბრუნდებიან. ხშირ შემთხვევაში ასეთი ტაქტიკა მუშაობს და ლომები მშივრები რჩებიან. ალბათ ძალიან ცოტა ცხოველია ისეთი ძლიერი, როგორებიც გორილები არიან. მამრი გორილა დაახლოებით 272 კილოგრამს იწონის და ზოგიერთს თავს ზემოთ 816 კილოგრამის აწევაც კი შეუძლია. ასე რომ თუ მათ სადმე შეხვდებით, უმჯობესია ფრთხილად იყოთ. ტურისტები, რომლებიც რუანდას ნაციონალურ პარკს ათვალიერებდნენ, სწორედ ასე მოიქცნენ მას შემდეგ, რაც მათთან დიდი ზომის გორილა მივიდა. თუ დაიხრებით, რათა უფრო პატარები გამოჩნდეთ და მათ თვალს აარიდებთ, გორილებს გონიათ, რომ მათ ემორჩილებიან. ამიტომაც ისინი თავდასხმაზე უარს ამბობენ, მაგრამ თუ ისინი მაინც გაბრაზდებიან, მათგან ალბათ მხოლოდ სქელი შუშა თუ დაგიცავთ. მაგრამ ხანდახან ესეც კი არაა საკმარისი. ამ ფაქტს ის ადამიანებიც დაადასტურებენ, რომლებიც 2015 წელს ნებრასკაში მდებარე ჰენრი დორლის ზოოპარკში იმყოფებოდნენ. Oh man. Whoa. ეს უბრალო შუშა არ გეგონოთ. მისი სისქე თითქმის 4 სანტიმეტრია. ასეთი ძალა კი ნამდვილად შთამბეჭდავია. შინაურ ცხოველებზე საუბრის დროს დიდი ზომის შხამიან გველებს ნამდვილად არ წარმოვიდგენთ, მაგრამ გველების მოყვარული ლიკი ივანოვისთვის ეს შავკისერა კობრა საუკეთესო მეგობარია. უნდა ვაღიაროთ ის ფაქტი, რომ ის წყალს ნამდვილად სასაცილოდ სვამს. თუ არ ჩავთვლით იმ ფაქტს, რომ მას ჩვენი მოშხამვა და დაბრმავება შეუძლია, მაგრამ ალბათ არჩევანს მე მაინც საღლზე გავაკეთებდი. 2020 წლის დეკემბერში ერთ ადამიანს სიუტას ტყის ბილიკზე სეირნობის დროს გზაში ორი პატარა პუმა შეხვდა. თითქოს ეს არც თუ ისე სახიფათო შემთხვევა იყო, მაგრამ მალევე მათი დედაც გამოჩნდა. Oh fuck. Oh fuck. Oh. No! Get the fuck away! Get the fuck away! Bullshit! შეშინებულ ადამიანში პუმამ საკუთარი შვილებისთვის პოტენციური საფრთხე დაინახა. ამიტომაც ის კაცს აედევნა. თანაც ის გაჩერებას არ აპირებდა. No, go away! Go away! No! No! You, dude!
Holy. დაძაბული აქვს წუთიანი დევნის შემდეგ უმამ ტურის თავი დაანება და შვილებთან დაბრუნდა. უმჯობესია ბეჰემოტი არასდროს გავაბრაზოთ, რადგანაც ისინი წელიწადში დაახლოებით 3000 ადამიანის სიკვდილის მიზეზი ხდებიან. სწორედ ამიტომაც ითვლებიან ეს გიგანტები აფრიკაში ყველაზე საშიშ ხმელეთზე მცხოვრებ ცხოველებად. გარდა ამისა, ისინი სწრაფადაც ცურავენ. ამ ტურისტებს ნამდვილად აღარ ეცინებოდათ მას შემდეგ, რაც ბეჰემოტი მათ თითქმის დაეწია. უბრალოდ შეხედეთ მათ ყბებს. ისინი 150 გრადუსით იხსნებიან, ხოლო მათი კპენის სიძლიერე კვადრატულ სანტიმეტრზე 127 კილოგრამს შეადგენს. რას იზამთრით თუ თქვენ სეზონში ასეთ უცნაურ არსებას აღმოაჩენდით? ალბათ მისგან თავს რაც შეიძლება შორს დაიჭერდით, ხომ ასეა, მაგრამ მისი საშიში იერის მიუხედავად სამეფო მუხლუხო უწყინარია. მისი წვეტები ნამდვილად ბასრია, მაგრამ ის მათ არ იყენებს. ასე რომ თუ თქვენ სამხრეთ ამერიკაში მოხვდებით და ასეთ რამეს ნახავთ, იცოდეთ რომ საშიში არაფერია. რუსეთში მდებარე კურილიის კუნძულები ზამთრის თევზაობისთვის იდეალური ადგილია, მაგრამ როდესაც რამდენიმე მეთევზე თოვლმავლებით კუნძულზე გადაადგილდებოდა, მათ დიდი ზომის დათვი შეხვდათ. თავდაპირველად მეთევზეებმა დათვის ბანაკიდან რაც შეიძლება შორს გატყუებას სადეს. მაგრამ სიტუაცია მალევე გაუარესდა. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ ამ რეგიონის რუხი დათვები 360 კილოგრამამდე იწონიან, ეს სიტუაცია უსაფრთხო ნამდვილად არ ყოფილა. ტაილანდის ერთ-ერთი ქალაქის ინტერნეტ კაფეში ბავშვებს დაუპატიჟებელი სტუმარი ეწვიათ მას შემდეგ, რაც ერთ-ერთმა მათგანმა კარი გააღო. საბედნიეროდ პატარები არ დაშავებულან, რადგანაც გველის ეს სახეობა ადამიანებისთვის საშიში არაა. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რომელმა სიტუაციამ შეგაშინათ ყველაზე მეტად და შეხვედრილ ხართ თუ არა ბუნებაში რომელიმე საშიშ ცხოველს. დაწერეთ კომენტარებში.